მიგელა ხასაიას 4-დან 6 წლამდე პატიმრობას უპირებს, მას ჯგუფურ ძალადობას ედავებიან. ხასაიასთან ერთად კიდევ ერთი პირია იმავე მუხლით დაპატიმრებული. შეთითხნილ ბრალდებაზე პასუხი კვლავ პროტესტი და წინააღმდეგობა. მოქალაქეები ხვალ 8 საათზე თავისუფლების მოედანზე შეიკრიბებიან. რა წერია საქმის მასალებში და კონკრეტულად რისთვის ემუქრება კოალიცია ცვლილებისთვის წევრს 6 წლით თავისუფლების აღკვეთა. ნატალი ჯახუტაშვილი განაგზობს საუბარს ხასაიას უკანონო პატიმრობის შესახებ. ნატალი, გისმენთ. დიღმის მთავარი სამმართველო სულ ცოტა ხნის წინ დატოვა ადვოკატმა, როგორც გაირკვა გელა ხასაიას ბრალი დაუმძიმეს, თუ აქამდე სამოქალაქო აქტივისტს ემუქრებოდა 3 წლამდე თავისუფლების აღკვეთა, ახლა შესაძლოა ის 6 წლით გაუშვან ციხეში. გამოძიება გრძელდება ჯგუფურად განზრახ ჯანმრთელობის დაზიანების ფაქტზე, რაც ითვალისწინებს პატიმრობას 4-დან 6 წლამდე და ხასაიასთან ერთად დაკავებულია იმავე მუხლით კიდევ ერთი პირი ვასილ ქერდიყოშვილი. უფლებადამცველი აცხადებს, რომ თავიდან ბოლომდე შეკერილია ეს საქმე, პოლიტიკურად მოტივირებული кейსია და ამბობს იმასაც, რომ საქმის მასალებში არანაირი მტკიცებულება არ დევს, რითიც დასტურდება, რომ რაიმე სახის დანაშაული აქვს ჩადენილი გელა ხასაიას. პოზიცია ბრალის წარდგენამდე ბრალის წარდგენის შემდეგ უცვლელია. ის კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით შინაარსობრივად არაფერზე არ საუბრობს, ბუნებრივია და არც არაფერია, რაც შეიძლება ვისაუბროთ. აქ საუბარია იმაზე, რომ ის დაკავების მოტივები თავიდან ბოლომდე არის პოლიტიკური. დაკავებამდეც არაერთი თვეების განმავლობაში სხვადასხვა დროს მისი პოლიტიკური აქტივობის და მის სამოქალაქო აქტივიზმის მიზეზით იღებდა მუქარებს მათ შორის იმ შინაარსის, რომ მას დააკავებდნენ და პოლიციაში მიყვანის შემდეგაც რეალურად ეს მუქარა მან მოისმინა განყოფილებაში, რომ თითქოს აი ხო აგისრულეთ დანაპირები. რამდენიმე დღის განმავლობაში, რაც მოხდა გელას დაკავება, მაგ წამიდან განმავლობაში მიმდინარეობს ეს რაღაც საქმის შეკერვა, ხან რა გამოაგორეს, ხან რა მომიგონეს, ხან რა დაპოსტეს, ხან საიძე რა ატვირთეს და დღეს ბოლოს გადაწყვიტეს, რომ ეს საქმე შეეკერათ და დაუმძიმეს ბრალი გელას და წარუდგენეს 118 მუხლით, რაც ითვალისწინებს 4-დან 6 წლამდე პატიმრობას. ეს მეტყოლებს იმაზე, რომ რეჟიმის მთავარი მიზანი არის, რომ გააჩეროს ხალხი სახლში. ახლა პროკურატურამ თბილისის საქალაქო სასამართლოს უნდა მიმართოს შუამდგომლობით, რომ ჩაინიშნოს სასამართლო პროცესი ხასაიას საქმეზე და არ არის გამორიცხული, რომ სხდომა დღესვე ჩაინიშნოს. თბილისის საქალაქო სასამართლოში სამოქალაქო აქტივისტი ბრალს არ აღიარებს, თუმცა ვრცლად უკვე საკუთარ პოზიციას პროცესზე დააფიქსირებს.